ახალგაზრდა ჟურნალისტებმა და ოპერატორებმა თბილისიდან და რეგიონებიდან ანაკლიაში მოკლემეტრაჟიანი ფილმები გადაიღეს. სათემო მობილიზება, ქალთა ეკონომიკური გაძლიერება, გენდერული როლები, ცხოვრება გამყოფ ხასთან, ქალების სამშვიდობო პროცესებში. ეს ის თემებია, რაზეც ქალთა საინფორმაციო ცენტრის ბანაკის წევრებმა 4 დღის მანძილზე იმუშავეს. განსაკუთრებით საინტერესო იყო ჩემთვის პრაქტიკული ნაწილი, რომელიც ვფიქრობ, რომ დამწყები ჟურნალისტებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რაც აქამდე ასე ხშირად არ მქონია მოპირადად. გუნდთან მუშაობა, გასვლა, შეხვედრები საინტერესო ადამიანებთან, დავფიქრო, რომ ჩვენ გუნდს რესპონდენტებში ძალიან გაუმართლა და მოკლედ კარგი გამოცდილება იყო და კარგი მოგონებები, რომელიც მე მახსოვრება სულ. აგეგმილი რაც იყო პროექტი, როგორც უნდა განხორციელებულიყო, ხო, ეს რაღაც ექსტრემალურ სიტუაციაში, როცა არის ცივილზე გახვალდა, მინდა ხდება რა და ხდება, არც თემა იცი რაღაცა. ეს უკვე საინტერესოა, მაგრამ ჩვენ უკვე იქაც რაღაცა გაგვიმართლა საერთოდ, იმიტომ რომ ყველანაირი გამოცდილება მივიღეთ, მაგალითად როგორ ერთ საათიანი რაღაცა როგორ დამოარჩიო ერთი წუთი, ან პირიქით კარგ რესპონდენტს როგორ და შეელიო, იმიტომ რომ შენ მშრალობ ვიზუალურ მასალაზე და ვიზუალური მასალა აიმე მას მოითხოვს ხანდახან შელევას. Teamwork-ი რა ძალიან მნიშვნელოვანია. ფორმალური მხარე ხო, უძილობა, შრომა, უძილობა და შრომა იყო. უძილობა ჩვენი ბრალი იყო და ალბათ არ უშრალოდ გამოვიდა, გამოვიდა მართლა. კარგად. რესპონდენტებს როგორ ვთქვა, ძალიან გაგვიმართლა. და დავით ესე გასწავლოთ რა პროცესები ნოტარად ერთი სპეციალია გაგი. ვიჯაკეთ ფიქრობდით ვეძებდით რესპონდენტებს და ასე შემდეგ და ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი, რაც ეს თავისუფალი თემის იდეა, რაც ტრენინგში იყო ჩადებული, არის ძალიან მაგარი რაღაც, იმიტომ რომ ჩვენ მოვიძიეთ ჩვენთან რესპონდენტები, ვეძებდით ქუჩაში, ვეძებდით ნაცნობებთან, მეუღლებთან, ლევანი რეკავდა ყველასთან, ვისაც კიცნობდა, მე მგონი ზუგდიჩი რო გვეპოვა ისეთი ადამიანები, როგორიც გვინდოდა. ერთი წუთით არ მოგვიძია რაღაც ქაოტური სიტუაციები, რაც ხშირად არის ხოლმე დამახასიათებელი კონკრეტული ტრენინგებისთვის. თვითონ ტრენინგის იდეა ძალიან კარგი იყო და ვფიქრობ, ყველა ის პუნქტი შეასრულეთ, რაც ქონდით გეგმაში. ამის გამო ძალიან დიდი მადლობა თქვენ და მადლობა იმ გამოცდილებისთვისაც, რომელიც მივიღეთ ამ ტრენინგით. სხვისპირა სოფელში გატარებული რამდენიმე დღის მანძილზე ჯგუფებად დაყოფილმა მონაწილეებმა მენტორებთან ერთად გათენებიდან დაღამებამდე დაუზარელი მუშაობის შედეგად 5 საინტერესო, გენდერულად მგრძნობიარე და კრეატიული ფილმი გადაიღეს. შეარჩიეს თემები, მოიარეს სამეგრელო, შეხვდნენ რესპონდენტებს, თავად დაწერეს სცენარი და დაამონტაჟეს კიდეც საბოლოო მასალა. მინდა იქთან, რომ უმეტესი მათგანი საერთოდ პირველად იყო გასული გადაღებაზე დამოუკიდებლად. სიუჟეტებით, როგორც ვთქვი, არ ქონდათ აქამდე მომზადებული, ნ რამოდენიმე გამონაკლის თუ არ ჩავთვლით, განინერო საკმაოდ კარგად გაართვეს თავი ყველაფერს. რაღაც ლაფსუსები იყო, რა თქმა უნდა, ზოგს კადრი დააკლდა, ზოგან ხმა იყო ხარბეთი ჩაწერილი, თუმცა სამონტაჟოდ უკვე აქ სამონტაჟო მაგიდაზე ყველაფერი გამოსწორდა და მგონია საკმაოდ კარგი სიუჟეტები და ვიდეოები აწყვეს. თვითონ ბავშვები ძალიან მოტივირებულები არიან, აინტერესებთ, მთელი ღამე გაათენეს გუშინ იმისათვის, რომ დღეს დაესრულებინათ ეს რეპორტაჟები. საინტერესო მიდგომები აქვთ, ხედვა აქვთ და თავისი აზრი აქვთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჟურნალისტებმა უნდა იცოდნენ, რა სწყვებიან, რა ამბავს უყვებიან ხალხს. ეს გამოცდილება ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მათთვის, იმიტომ რომ ეს არის სასწაულო ეტაპი. ძალიან მომეწონა კონკრეტ სიუჟეტებიც, მასალაც და ყველა თქვენთანაც მადლობას ვიტყვით. ასევე ჩვენ გუნდს ჟურნალისტური ბანაკი ქალთა საინფორმაციო ცენტრის პროექტის გაძლიერებული ქალები მშვიდობისა და განვითარებისათვის ფარგლებში გაიმართა, რომელიც ხორციელდება ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მხარდაჭერით. პროექტის ერთ-ერთ მიზანს სწორედ ახალგაზრდა ჟურნალისტების ცნობიერების ამაღლება წარმოადგენს, მათი გადამზადებისა და შემდგომი გაძლიერების გზით.